Mais le même rêve qu'un pédia. Mais le même rêve que mi remertia. Tu Damit simgera mistuis mtsquria, chemtuis simgera siguarulia, chemtuis simgera siguarulia. Zeze uprosim re la matvos, zeze uprosim re la matvos, sim re la matvos, me minda zitvo, ma gram zisara, minda sam gerimo, zisara. Ասարելի կոգո խարշե։ Մալեշ եցղդա ովացի էբի։ Մալեշ եցղդա ովացի էբի, առավիտ հարի կացրուլ էբա ովացի էբի։ Չեն թան տարշտավուկ էլ թան գիյորգիս մա ուսմետ։ Ոտի նուշ եվ ծգիտավ թաբլոդիս մետ։ Ուկ է ձան սուտխասիած ձոտ կեմոդի, դղեստավ մեմերո գամովի դա, առաշիտ պիրիքի ծխարաղաց տխմամին դա։ Վիգրձը։ Ես էրտելի։ Արա, պի այամ շեն գամոսվիս դրոս վիգրձերնիրո, թուրմ է մուսիկա մի խորս։ Միտրով մանամտեր ռաղացա վերգրձնով դիթավուստրով մոգլետ հարույց բերվի լապարակ երմի դա իմ պրազասած գապատի էպ աղմասվոլարով կոնդը դաբալի նոտի դանացոտը չավորդա, իմ տրո ադամյան է բիվորդ մարա իմ դենատ սա կոնցերտով բրաղացակ իմ մաշիվի խավի դա թանիսեմ է նտրեպը կարգի կոնցերտի դա Ես խութիցութ ոտխիցութի մամ խոպետ զանկար կոնցերտի դա խոյլ աս զալիան դիդի մատլովա մեծ առապես ատոնի։ Աչախ, գիյորգիս, զալիան կարգի, գիյորգիս ասապլոտիս մեն տեպի, ումի տարո դավուկրանքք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 
კულტურში, აი ესე სუბთად, მართლა არავის არ უმღერია. მე რა, ეხა მე რა ტკიდე რა. რატომ დავარტყით ხელი? როდესაც ნატომ თქვა რომ ნუნუ დუღაშვილის მე მინდა სითბო უნდა იმღეროს. კონკურსანტმა ნებისმიერმა, მაგრამ თუნდაც მემ, ნუ მე ცოტა ეჭვი შემეპარა, რთულია, ძალიან რთულია და
ძალიან ზუსტად შეგირჩევია, იმიტომ რომ ძალიან მოგიხდა ეს ერთი. მე შენ ტემპსაც ხდება, რაღაცა ჯაზური მომენტებიც იყო ხმაში და ამ მელოდიას ეს ჯაზური ტემბრის ნაირსახეობაც მოუხდა და საერთოდ იმდენად დღესასწაულს აკეთებ ხოლმე, აი ამის უნარი გაქვს და რა ვიცი, მუსიკა ეგარ არის, რო გამოხვალ სცენაზე ადამიანები, ვინც დარბაზში შედან, უნდა შენი ემოცია მთლიანად განიცადონ. თუ შენ ასრულებ დრამატულს, მაყურებელმა უნდა იტიროს. თუ შენ დღესასწაულს ხმნი, მაყურებელი უნდა ამოყვეს და აფრინდეს შენთან ერთად. აი დღეს ჩვენ შენთან ერთად გავფრინდით და ნუნო დუგაშვილის მუსიკასთან ერთად ეს შენი დიდი დამსახურება. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებით. არ წდება აპლოდისმენტები. და ნატო ამ ქვენ მე მესთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ შეფასებებს აღარ დავიწყებ. მე მაგრამ ერთ საინტერესო რამეს მოუყვები, იმიტომ რომ ამბისთვის არა, უბრალოდ მე მინდა რომ ეს ახალგაზრდებმა გაიგონ. მოკლედ მე მოვკარი ყური, როდესაც გაუგია რომ ამ სიმღერას ღერის წასულა და უტირია მემეს. არ ვიცი რატო, შეეშინდა ალბათ და როგორც მივხვდი, გამოცდილებაც ქართულ სიმღერასთან დიდად ხო. და მე ჩემთან ამას არ იმჩნევდა. მოდიოდა და მეუბნებოდა, მე არ ვიცოდი ამის შესახებ, მოდიოდა და მეუბნებოდა რომ აუ ნატო, მე ამას გადავლახავ და ნახე ყველაფერს, იმიტომ რომ მე უთხარი რომ ეს ურთულესია, მუსიკალური ტექსტი არის ურთულეს. და ვიფიქრე ამის შეეშინდა ალბათ და იმიტომ თავის თავსაც აგულიანებს და მეც თქო, მაგრამ ეს არის ხასიათი, რომელიც მას ძალიან დაეხმარება, იმიტომ რომ ეს დაბრკოლება თუ არ გადალახე, სხვანაირად არ გამოვა და გააკეთა ის და დააჯერა თავისი თავი, რომ შეუძლებელიც შეიძლება რომ შეძლო. მე უღრმესი მადლობა და მთავარი. გუშინ შესვენებაზე თქვა რომ მოვკარი ყური თავის ვიღაცას ესაუბრებოდა რომ იცი რაო, ზავნანობ რომ აქამდეო ქართულ სიმღერასთანო ასეთი შეხებაო არ მქონიაო. ჩემთვის ეს ფრაზა არის ყველაზე მნიშვნელოვანია ერთი კვირის განმავლობაში, ის რომ თქვენ ცოტა გენანებათ ის დრო, რაც აქამდე ქართულ სიმღერას არ მიუძღვენი და მე ვფიქრობ, რომ ეს ტური ღირდა ამათ. მე უღრმესი მადლობა შენ ამისთვის. შენსანიშნავი გასასწრული მემეს გამოსვლის, ფულებიც გვინდა. ახლა ასეთივე. აღმატებული, ვაიმე, 10, 10, ნატო 10, ნიკა 10, პირველი ყველაზე მაღალი ქულათა ნუსხა ვიხილეთ. ახლა საუკეთესო ქულები. დაგვიჯამე! გადავამოწმოთ, იქ ხომ არ გვეჩვენება. 30 ქულა.